ქავთასი განკურნავდა გამოგაჯანმრთელებთ. იგი წარმოადგენს კომპლექსური მკურნალობის პრეპარატს. მისი მიღება რეკომენდირებულია ნარკომანიითა და ალკოჰოლით დაავადებულთათვის. აწესრიგებს სისხლში ბილირუბინს, შველის გაცხიმოვნებულ ღვიძლს, არეგულირებს ქოლესტერინს, მკერდში აქრობს სიმსივნურ და კისტოზურ წარმონაქმნებს, კურნავს პროსტატას და ციროს. ქავთასის მიღების დროს უჯრედულ დონეზე ხდება სისხლის ფილტრაცია, იდევნება წიდები. მისი მიღება სასიკეთოა B და C ჰეპატიტების დროს. ქავთასი აწესრიგებს პირის ღრუ სასუნთქი სისტემის პრობლემებს. ქავთასი სარძევე ჯირკვლების დაავადებების დროს ხსნის ტკივილებს. გარდა ამისა, მისი მიღება რეკომენდირებულია სხვა ბევრი დაავადების ქონის დროსაც. პრეპარატის უნიკალურ თვისებებთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაცია იხილეთ ლელა გეჯაძის Facebook გვერდზე.